როგორი იყო აბრავიც? ასე ამბობენ ჰქონდა წვერები. 2000 წელი განვიცდი, ჩარევა არ ღირს, მაგრამ ვერევი. როგორ აკოცა უფალს ლოყაზე? ცოტათი მაინც მორიდებოდა. მეზიზღებოდა ზოგჯერ მოყვასი, მაგრამ ხალატი არ მინდებოდა, არადა კოცნის, არადა ხიდის, იცის მოკლავენ, განაშტერია. ხალატზე განა ვერცხლისთვის მიდის, თავის სიმცირეს ვერ მოერია. ისტორიაში დარჩა იუდა, დღესაც აქ არის, არ გაიგულდა.